სცენას როგორც კი მოიპოვებენ ადამიანები, იწყებენ გართულებას თავიანთი ან მეტყველების ან რატო აკეთებენ მაგას? მე ვფიქრობ ხოლმე რომ თვითონ ამ ადამიანებს აქვთ ასეთ შემთხვევაში დაუცველობის გრძნობა და ჩვენ რაღაცეები გვიცავს, ასე გვგონია, ხო? ვიღაცას გონია, რასაკვირველია უცხო სიტყვები. დააბნევ ვიღაცას და დედა რაჭკვიანია იტყვის. ამ დროს უცხო სიტყვები თავდაცვა, როცა ჩვენ რაღაცა ჯავშანს ვირგებთ. ვიღაცას გონია რომ რაც უფრო დიდი ჯიპში ზის, უფრო დაცულია, ხო? და თუ ეს ჯიპი შავიცაა, კიდევ უფრო დაცულია. აკადემიური ლაპარაკი ყველაზე ადვილია, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს კარგი მეხსიერების ამბავია დაიზეპირებ ტექსტს და პირდაპირ წიგნიდან გადმოიტანა რა. მაგრამ თუ კი აინშტაინი ამბობდა, ხო, მაგას რომ ბებიაჩემმაც უნდა გაიგოს, თუ კი შენ რამე კარგად გესმისო. არ ვიცი, შეიძლება. ხო, თუ მიაწერეს ეს ნათქვამი, არ ვიცი ზუსტად არც მე, მაგრამ მიაწერეს თუ ნამდვილად აინშტაინმა თქვა, მე ამას ვეთანხმები. იმიტომ რომ ესეც არის ტვინის ოპერატიული ფუნქცია, როდესაც შენ რაღაცა საკითხში გაერკვიე, მე ეს საკითხი გადაამუშავე და მე ის ჩემამდე ისე მოიტანე, რომ მე არაპროფესიონალმა გავიგე. აი გიადვალის ლექციით მოვიხიბლე ერთხელ ახალი სამყაროების დაბადებაზე ლაპარაკობდა, ქუჩის აკადემია იყო ერთი ესეთი ციკლი თუ გახსოვთ არტარეაზე. ერთი სიამოვნება იყო ამის მოსმენა, იმიტომ რომ ასტროფიზიკის ყველაფერი გავიგე.